შემიძლია თქვა, რომ არ ვიცი, ეს არის ნამდვილად ის საქმე, რაც მიყვარს და დიდ სიამოვნებას მანიჭებს. აი, ვერ წარმომიდგენია, რომ სხვაგან ვიმუშაო, სხვა რაღაცა გავაკეთო. ეს არის ჩემი რა, ეს მე აღმოვაჩინე, ასე ვთქვათ, ჩემ ცხოვრებაში ეს ნამდვილად ჩემი საქმეა. ანუ აი, დავუშვათ, ცოტა ძნელად მაქვს ხოლმე თავისუფალი დრო შეკვეთებიდან გამომდინარე, მაგრამ რო შემოვალ ამ ოთახში, ხო, დავუშვათ, რაღაცა მინდა, მე რაღაც უცხო შევქმნა რა, ის ძალიან სასიამოვნო ტანსაცმლის შეკერვაც და ამ შეკვეთებზე მუშაობა, მაგრამ მე აი მინდა, რომ რაღაცა ისეთ უცხო შევქმნა, რაც არავის არ აქვს, დავუშვათ, არავის უფიქრია. გადამდებია ხელოვნება, ანუ ჩემ სიყვარულ ხელოვნების მიმართ ბევრზე, ანუ დადებითად მოქმედებს და ოჯახზე მითუმეტეს, რა თქმა უნდა, ხო, მეუღლე, ბავშვები რო გიყურებენ, რომ სულ ამ რაღაცას ქმნიი და გიხარია და შენთვის ბედნიერების მომტანია, თვითონაც სიამოვნებით ჩაერთვებიან ხოლმე ამ პროცესში. ამ ბოლო დროს გამიტაცა ესე მაისურების აპლიკაციებმა, წარწერებს ვაკეთებ, სახელებს ვაწერ, ანუ დავუშვათ, ქალაქის სახელწოდებები, ნახატები და ძალიან ლამაზი და ეფექტური გამოდის. ერთ-ერთი გამოფენა მქონდა ამერიკის საელჩოში. მოულოდნელად დამირეკეს და მითხრეს, რომ მიწვეული ვიყავი სტაჟირებაზე ჩიკაგოში. დაახლოებით მე მუშაობა ხელნაკეთ ნივთებზე დავიწყე 15 წლის წინ. მიუხედავად ამისა, ბავშვებიდან ყოველთვის მქონდა შინაგანი მოთხოვნილება, რომ მეკეთებინა რაიმე მნიშვნელოვანი, ანუ შემექნა რაიმე უცხო ჩემი ხელით. ქმედი ჩანთებს, ქუდებს, ქამრებს, სხვადასხვა აქსესუარებს. აი, ადგილობრივი მოსახლეობიდან გამომდინარე, იმდენი მოთხოვნა და იმხელა სურვილი აქვთ, ანუ რომ ტანსაცმლის შექმნაზე ვიმუშაო, რომ ვარს ვეღარ ვეუბნები. ეს სახელოსნო, რაც მაქვს, ჯერ ერთი წელი არ არის. ჩვენ ოჯახს მთლიანად ყველას ძალიან გვიყვარს ხელოვნება. ჩემ მეუღლესაც ძალიან უყვარს ის საქმე, რასაც ვაკეთებ. თვითონაც ხელოვანი ადამიანია, ასე ვთქვათ. და ასევე ბავშვებსაც. აი, ყოველთვის საღამოობით, როცა დრო გვაქვს ხოლმე, ერთმანეთს ვეჯიბრებით, ასე ვთქვათ, ბავშვებიც რაღაცას აკეთებენ, ზოგი ხატავს, ზოგი წერწავს.